მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ტრენინგი ეხება მეგობრებო ჩვენ მეგახალხ ზია კერესელიძე. საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ. 2017 წლიდან ვარ ამ კომპანიაში. მინდა გითხრათ, რომ ვარ ძალიან კმაყოფილი ჩემი საქმიანობით. დღეს ჩვენ გვექნება დუბლიკაციის თემა. მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ. როგორ უნდა წავიდეთ წარმატებისაკენ მარტივი ნაბიჯებით, ეს გვექნება დღეს. ეხლა მე თქვენ გაგვიზიარებთ ეკრანს და ჩვენ გადავალთ იმ თემაზე, რომელსაც ანა ესე იგი ფრანცისკ სოლარმა წარმოადგინა ივლისის ბოლოს ეს თემა, რითი განსხვავდება ქსელური კომპანიები ტრადიციული ბიზნესისაგან. რითი განსხვავდება ქსელური კომპანიები ტრადიციული, ესე უბრალოდ Skyward Community, რითი განსხვავდება ტრადიციული MLM-ისაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ხშირად ისმება ხოლმე შეკითხვები, რას თავაზობ ჩვენ ბაზარს. მაგალითად, თუ ადამიანს აქვს შეკითხვა, ჩვენ ვეკითხებთ, რას თავაზობ თქვენ ბაზარს? რას თავაზობ? მეორე შეკითხვა არის, თქვენი პოზიცია კი ოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში, რა არის თქვენი პოზიცია? და ფლობ თუ არა რომელიმე წარმოებლის კომპანიის პროდუქციის წილს. ესე იგი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ ახლა ანატოლი ინიცკის ტექნოლოგიების თანამონაწილეობაზე, ეს ნიშნავს, რომ დღეს ბაზარზე არის ბევრი კომპანიები, სხვადასხვა ვერსიები, ხო? მაგალითად არის ბიოდანამატების წარმოების კომპანიები, არის კოსმეტიკური, არის სახლის სისუფთავის რაღაცა ნივთები და ასე შემდეგ, ეს იქნება ქიმია თუ ბიოლოგიური საშუალებები. ბაზარზე 5000-ზე მეტი კომპანია არსებობს, დაახლოებით რვიან გარშ 2000-ზე, ხო? და ამ კომპანიებიდან ყველა ეს პროდუქცია არის წარმოების მიერ გამოშვებული, არის კომპანიები, რომელსაც პირდაპირ ხელშეკრულება აქვს და ესენი იყიდება მხოლოდ ქსელური სისტემის მეშვეობით, მხოლოდ რეკომენდაციებით. ამიტომაც მას რაღაც ექსკლუზივობის ფორმა აქვს და ასე თუ ისე პარტნიორები, ვინც მუშაობენ ამ კომპანიებში, იღებენ თავის შემოსავალს გაყიდვებიდანაც და იღებენ ბონუსებს თქვა ქსელებიდანაც, ხო? განსხვავება იმაში არის, მეგობრებო, რომ ასეთი კომპანიები, სადაც არის ბიოდანამატები, კოსმეტიკა, სახლის სისუფთავის მოხმარების რაღაცა საშუალებები და ასე შემდეგ, არის ძალიან ბევრი. 5000-მდე მეტია, 5000-ზე მეტია და აი ამ 5000-თან შედარებით, თუ კი ჩვენ ვილაპარაკებთ, საჩელება იმყოფებოდეს ადამიანი, ვინც ამ კომპანიებში მუშაობს და საჩელება იმყოფებოდეს ადამიანი, რომელიც მუშაობს დღეს Skyward Community-ს პლატფორმაზე. კიოსაკის კვადრატი ვახსენე წეღან. კიოსაკის კვადრატი არის, მეგობრებო, 4 ნაწილიანი, 4 ნაწილად შედგება. პირველი ნაწილი, ვინც იცის რა თქმა უნდა, მაგრამ მოდით კიდე ერთხელ გავიმეოროთ. კიოსაკის კვადრატი არის პირველ ნაწილში არის დაქირავებული მუშაკი, რომელიც მაგალითად ნებისმიერ სამსახურში შეიძლება იყოს დაქირავებული, კონდეს ხელფასი და რა თქმა უნდა სტაბილურობა არ აქვს, იმიტომ რომ სტაბილურობა ნიშნავს მუდმივად რო გაქვს სამსახური და სადაც არის ადამიანი დაქირავებული, მუდმივობა ნამდვილად არ არსებობს, ხო? მეორე ნაწილი არის მეწარმეანი, მეწარმეანი, მცირე მეწარმეანი, ხო? გაქვს სამუშაო ადგილი, მუშაობს საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი, დამოკიდებული ხარ საბაზრო მოთხოვნილებებზე და დრო და ფული თქვენზეა დამოკიდებული. მაგრამ მეწარმეს შეუძლია თავისი დროის 24 საათი ანაჭებში ვერ იმუშაოთ, იმიტომ რომ შესვენება გჭირდება, დასვენება, ღამეძილი გჭირდება და შეუძლებელია სტომატოლოგმა მიიღოს იმდენი პაციენტი, რაც შეიძლება რომ 100 მიიღოს 5-ის მაგივრად, ეს არის შეუძლებელი, ყველა პაციენტს თავისი დრო უნდა დაუთმოს და თავისი ფიზიკური შრომა. ამ შემთხვევაშიც არის შეზღუდული დროის კუთხით, ფიზიკური მდგომარეობის კუთხით და ასე შემდეგ. თუ შენ ხარ მეწარმე და მუშაობ საკუთარ თავზე, მხოლოდ შენ მუშაობ, აგაც რა თქმა უნდა შეზღუდვა აი ამ კუთხით არის. თუ ხარ ბიზნესმენი, რა არის ბიზნესი? ბიზნესი არის სისტემა, რომელშიც შენ აკეთებ ინვესტიციებს და გაკუფლებები დაიქირაო სხვა ადამიანები. ესე იგი, თქვენ გაქვთ სისტემა, სადაც ქირაობთ ხალხს და თქვენზე მუშაობენ ისინი. აქ არის ფინანსური პასუხისგებლობები, პირველი, საქმიანი რისკები მეორე, შემოსავალი, რომელიც ძალიან კარგია და თავისუფლება, მაგრამ რისკები, რა თქმა უნდა, ბიზნესთან დაკავშირებით ძალიან დიდია. რა არის ინვესტორი? ინვესტორი არის ადამიანი, რომელზედაც ფული თვითონ მუშაობს. ეს ნიშნავს, რომ მას აქვს დიდი სისტემა, იქ უკვე მუშაობენ ბიზნესმენები, ბიზნესმენები ქირაობენ უკვე
თანამშრომლებს და ქირავებულებს და ფული ფაქტურად უკვე თქვენზე მუშაობს. საინტერესოა, რას ნიშნავს შეუზღუდავი შემოსავალი და ფინანსური თავისუფლება იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ ას გარკვეულ კომუნიკაციაზე ვილაპარაკებთ, ხო? განვიხილოთ განსხვავება რა არის. რა არის განსხვავება? განვიხილოთ, ხო, მაგალითად, SVC-სა და MLM შორის, ეს არის Skyward Community-სა და ქსელურ კომპანიებს შორის. რა არის ეს განსხვავებები? მოდით გავიაროთ, ხო? თუ გავივლით მაგალითად, ეს არის Skyward Community-ში ხართ ტექნოლოგიების თანამონაწილე. ფინანსები გენახევათ და გეზრდებათ. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნაკეთი სააქციო პაკეტები, სადაც ვინახავთ ჩვენს ფინანსებს. დივიდენდები, რომელიც შეიძლება აქციონერს ჰქონდეს და ეს აუცილებლად გექნებათ, ეს ნიშნავს, რომ წლიური მოგებიდან კომპანია 20% ანაწილებს დივიდენდებში. წლიური მოგებიდან 20% ანაწილებს. და მემკვიდრეობითობა ნიშნავს, რომ ჩვენ ეს ჩვენი სააქციო პაკეტები შეგვიძლია გადავწერთ შვილებს და შვილიშვილებს და მემკვიდრეობით გადავუფორმოთ. არსებობს ასევე დასკვნითი ეტაპები, სადაც ანატოლიუმის კი აკეთებს დასკვნით ეტაპებზე ძალიან, ასე ვთქვათ, კეთილი ნებით, ძალიან ბევრ საჩუქარს და ძალიან ბევრ წინადადებას, რომელიც იყო მაგალითად პენსიონერების მიმართ, რომელიც იყო იმ ადამიანების მიმართ, ვინც პირველები დაუდგნენ მხარში ანატოლიუმის 2014-დან 16 წლის ჩათვლით, როდესაც მხოლოდ არაფერი არ იყო ჰაერში, რომ დებდა ადამიანი, ხოლმე მხოლოდ იდეაში, რომ დაუდგნენ მხარში ანატოლიუმის, მათ მიიღეს ასე ვთქვათ ძალიან დიდი პატივი თანხების კუთხით, ვისაც უნდოდა რომ ეს სააქციო პაკეტები გაეყიდა, ხო? და ყველა ინვესტორისთვის არის პასიური შემოსავალი. პასიური შემოსავალი ყველა ინვესტორისთვის მნიშვნელოვანია, ხო? ესე იგი, ეს არის Skyward Community-ის პლატფორმაზე და მოდით აღვიღოთ მეორე MLM სისტემაში რა ხდება ქსელურ კომპანიებში. ქსელურ კომპანიას აქვს თავისი პროდუქტი და საქონელი, იყი და საქონელი პარტნიორმა და უნდა გაყიდოს. თუ არ გაყიდის, მას ფული არ აქვს. უნდა იყიდოს, შემდეგ უნდა გაყიდოს და მას ექნება ფული. თუ მაგალითად ბონუსს იღებს, ეს არის გუნდის საშუალებით მიღებული ბონუსი. თუ გუნჩი საქონელ ბონუ არ არის, ბონუსი არ აქვს. საიდან უნდა იყოს გუნჩი საქონელ ბონუ? როდესაც აი ეს ადამიანები, ვინც საქონელს ყიდულობენ და ყიდიან, თავისთვის შეძენილი საქონლის შემთხვევაში, ყველა რო თავისთვის ყიდულობს, თუ არ გაყიდიან, ხოლო თავისთვის ნაყიდია, იქიდან ერიცხებათ ეს ბონუსები. თუ არ გაყიდიან, თვითონ არ ექნებათ ფული და თუ გუნდი არის და გუნდმა უნდა იმუშაოს, მაშინ მუდმივი საქონელბრუნვის შემთხვევაში ქსელურ კომპანიაში ამ შემთხვევაში გაქვს შემოსავალი, ხო? ადამიანები სხვადასხვა ქსელურ კომპანიებში 5-10% მაინც ახსენებს პასიურ შემოსავალს. ეს არის ადამიანები, რომელსაც აქვს დიდი სისტემები, დიდი გუნდები და სისტემები შეიძლება თითებზე ჩამოსაფლველი იყოს, ხო? და მაინც აქვს ხოლმე ეს პასიური შემოსავალი. ამ კუთხით თუ შევატარებთ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ დღეს რომელ კომპანიას ავირჩევთ ინვესტორობისათვის. თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ პასიურ შემოსავალზე და ინვესტორები ვიყოთ, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია დღეს კარგად დავფიქრდეთ. სწორი არჩევანი გავაკეთოთ რომელ კომპანიაში შეიძლება რომ ჩვენ მივიღოთ პასიურ შემოსავალი და გავხდეთ და დავრჩეთ ინვესტორებად, თუნდაც მთელი ცხოვრების მანძილზე გრძელვადიანი პერსპექტივით, ხო? Skyward Community არის კორპორაციული ქსელური წყობა. რატომ არის? იმიტომ რომ ანატოლი ლინსკის კომპანია უკვე ძალიან დიდი კორპორაცია გახდა, უკვე არის ბრენდული ტიპის და მისი მოწყობა Skyward Community-ის პლატფორმა არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც აკეთებს ამ ტექნოლოგიების აქციების რეალიზაციას ბაზარზე. ეს არის ერთადერთი პლატფორმა, მას აქვს ქსელური წყობა, რომ უფრო დიდი რაოდენობის ადამიანებმა იცოდნენ ამ შესახებ და უფრო მეტი აქციები უფრო მოკლე დროში გაიყიდოს. ქსელური მარკეტინგის ელემენტები ამისთვის არის გამოყენებული და crowd investing-ი არის მეთოდი, როდესაც ქსელური მარკეტინგის ელემენტებს იყენებ და სახალხო დაფინანსებით იყიდება ანატოლი იუნიცკის უნიკალური პროექტის ახალი ტექნოლოგიების ასე ვთქვათ წილი 32%. რას აგვარებს Skyward Community? თუ მე ვარ ამ პლატფორმის თანამონაწილე და პარტნიორი, რას აგვარებს? ერთი, რომ მე მაქვს გამზადებული ბიზნესი, რომელიც პლატფორმაზე თავიდან ბოლომდე მოგვარებულია. აბსოლუტურად შემოსავლები, მარკეტინგი, ისტორია, არქივი, ინვესტიციები, ვიდეო მასალა, 2014-დან არქივი, ვებინარები, მუდმივი სწავლება, ტრენინგები,
სულ განვითარება და წინ სვლა, ხო? ეს არის გამზადებული ბიზნესი, რომელშიც ყველაფერი არის მზად. ასე ვთქვათ, ლანგარზია მორთმეული, ხო? ასევე აგვარებს სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტას. Skyward Community ამ პლატფორმაზე არის ისეთი კონტაქტები, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ მოაგვაროთ სატრანსპორტო პრობლემები თუნდაც იმ ქვეყანაში და იმ რეგიონში, სადაც თქვენ ხართ. და შეგიძლიათ აი ამ მიზნობრივ პროექტებზე ძალიან სერიოზულად იმუშაოთ, ხო? არის სოციალური გარანტიები. რა არის სოციალური გარანტია? სოციალური გარანტიები ნიშნავს, რომ მე ყოველდღიური პრობლემის გადამიწყვეტავს Skyward Community და ყოველდღიური პრობლემა დღეს ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება კონდეს საქართველოში. ამიტომ ეს გარანტიებიც არსებობს. ამასაც აგვარებს, ხო? Skyward Community-ის პლატფორმაზე დარეგისტრირებული პარტნიორისთვის და ასე ვთქვათ, მოთამაშე პარტნიორი, რომელიც ამ პლატფორმაზე მუშაობს, ის არის მუდმივ განვითარებაში, ინოვაციურ სამსახურში, ინოვაციურ ტექნოლოგიებში და ინოვაციურ ტექნოლოგიების მომსახურების სფეროში მომშავე ადამიანები მუდმივ განვითარებაში არიან, როგორც პიროვნულ ზრდაში, ისე კარიერულ ზრდაში. და ასევე ესვეცე აგვარებს ახალი სტილის ცხოვრებაზე, გადართვას ახალ პირობებში ცხოვრებაზე, იმიტომ რომ აქ ისედაც ყველაფერი ახალია. ახალი ტექნოლოგიები, წინსვლა, ახალი კარიერები, ახალი შემოსავლები, ახალი განვითარება, ახალი ტრენინგები და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს მოაგვარებს Skyward Community, ხო? იმუშაოთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს და მაშინ ფული თავისით მოვა. აი ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო რამ არის, ხო? ადამიანები არ ამხოდ იმიტომ უშავენ, რომ მათქონდეთ შემოსავალი, არამედ იმიტომ, რომ ისინი ინვესტორები არიან აზროვნებითაც, უკვე ეს აზროვნებაც უკვე ფაქტიურად ტრენინგების მეშვეობით ადამიანებს აზროვნებაც იცვლება და გადადიან ამ ეტაპზე, რომ ისინი ხდებიან ინვესტორები და თუ კი მსხვილი ინვესტორები ხდებიან, უკვე ხდებიან, როგორ უნდა დაეხმარონ სხვებსაც. აი ამ შემთხვევაში ადამიანი ბედნიერი, როდესაც მას შეუძლია სხვისი დახმარება. და ფული მაშინ მოდის სწორედ თავისით, როდესაც ჩვენ უკვე აზროვნებით შეგვიძლია სხვასაც დაეხმარა, ხო? ჩვენი პლანეტა დღეს სახიბათო მდგომარეობაშია. თუ ჩვენი თაობა ამას არ გააკეთებს, და ფაქტურად ეს არის შეუძლებელი უნდა გააკეთოს დღეს ჩვენი თაობამ, ანუ წინ წარმოუდგენელი რამ არ გველოდებოდეს. ეს რეალურად პლანეტას ჩვენი დახმარება ჭირდება. ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ სხვისი დახმარება, პირველ რიგში დაეხმარონ საკუთარი შვილების მომავალს, საკუთარ მიწას, საკუთარ ქვეყანას, საკუთარ ბუნებას, საკუთარ პლანეტას, ხო? კარგად გახსოვთ თქვენ კომუნიკაციების სფეროში ინოვაციები უკვე დაინერგა 30 წლის წინ. არავის არ ეგონა მე პირადად მუშაობდეს ხალხურ გამბლობის სფეროში, ვის ეგონა რომ ეს ტელეფონი გადავიდოდა მე-100 ადგილას და შემოვიდოდა რაღაცა ტელეფონი, რომელსაც დღეს მომიგური ხია და დღეს ყველას აქვს ოჯახში, ალბათ თითოეულ ადამიანს ინდივიდუალურად საკუთარი აქვს, ხო? ასე არის სატრანსპორტო სფეროში. სატრანსპორტო სფეროში იყო ტრანსპორტი, რომელიც იყო საუკუნის წინ, მაგრამ დღეს სხვა მანქანებით მოძრაობენ. რა თქმა უნდა, ტრანსპორტის სფეროში და ამ ინდუსტრიაში ერთადერთი ინდუსტრია, რომელსაც სოფლიოში აიხლა აქვს განვითარების ეტაპი და ამ განვითარების ეტაპზე სწორედ ჩვენი კომპანია დგას მეგობრებო ტრამპლინზე, ხო? ჩვენი ინვესტორი ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელია. ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიები, რომელიც დღეს ჯერ არ არის, მაგრამ ხვალ აუცილებლად იქნება, სწორედ აქ არის უდიდესი პერსპექტივები, ხო? რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ მე წინ წავიდი ამ პლატფორმაზე? აუცილებლად უნდა შევქნა 4 ადამიანისგან ჯგუფი, გაიწერო 3 თვის გეგმა და ჩემი მიზანი უნდა იყოს ფასდაკლებით მივიღო 100-დან დისკონტი. ფასდაკლებით. მაგალითად 5 შეხვედრა თუ გავაკეთეთ ვიზის განმავლობაში, აქედან 4 რეგისტრაცია, გამოდის რომ მე მექნება $50-იანი განმარტება 5-იანი და აქედან დამერიცხება 5 თვის განმავლობაში $7.50, 15%. თუ $100-იანს მეორე თუ გავაფორმე $100-იანი ინვესტიციით, 5 თვის განმავლობაში გადაიხდეს $100, ეს არის $500-იანი, $1000-იანი ინვესტიცია, 15% ყოველთვიურად დამერიცხება და $15-ია. თუ კი გავაფორმებთ $200-იანი ინვესტიციას 5 თვის განმავლობაში გადახდის შემთხვევაში, ყოველთვე 15% შემოვა და ეს არის $30, და თუ კი ეს არის $1000-იანი ინოტრანსი, თქვათ 3-თვიანი, $150-ია თვეში. სულ გამოდის, რომ ჩვენს პარტნიორს $202 კვირაში აქვს და $808 ექნება თვეში. ეს მხოლოდ პირდაპირ რეგისტრაციებისგან. და თუ აქ არსებობს კიდევ გუნდი, რომელიც მუშაობს, ხო? რა თქმა უნდა, გუნდიდან შემოსავალი კიდევ სხვა არის. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავირჩიეთ ინვესტორის სტატუსი.
ეს ინვესტორის სტატუსი ნიშნავს კიოსაკის კვადრატში უკვე ფინანსურ თავისუფლებას, ხო? რაში მდგომარეობს სიმებიანი ტრანსპორტის პროექტში ინვესტირების უპირატესობები? რა მოდით დავაკვირდეთ, აბა რაში მდგომარეობს? ეს უპირატესობა რაში მდგომარეობს? თქვენ აკეთებთ ინვესტიციას ესვეთში $1000. და თქვენ გაგვთ ბანკში თანხა $1000. ესე იგი, თქვენ ინვესტიციას სადაკეთებ ბანკში დებ თუ ტექნოლოგიებში აკეთებ ინვესტიციას? მოდით დავიღოთ 2022 წელი. 2022 წელს გვაქვს ინვესტიციების დისკონტი 1.50. ეს ნიშნავს, რომ მე მაქვს 40000 წილი აქცია. და მიმდინარე ინფლაცია, მაგალითად ავიღოთ სლოვაკეთში 15%-ია ინფლაცია, დანაკარგი $1000 რომ მე ბანკში მედო, $150 უკვეა. ჩემოთ სულ $150. 23 წელში, როდესაც საფონდო ბირჟაზე გავიტანთ აქციებს, ჩვენ ერთ აქციაში მოგცემენ $1. მოსალოდნელი ინფლაცია კი სლოვაკეთში უკვე 20% გახდება. ეს შეადგენს დანაკარს 150-დან კიდევ 20% დანაკარგი $150 და დამჭება 683-მდე. რა ბედი ეწევა $1000-იან ინვესტიციას? თუ მაგალითად მე მაქვს ნაკიდი $1000-იან ინვესტიციით 40000 წილი, მე მექნება $40000. და თუ მე ბანკში მაქვს $1000 დაბანდებული, შენახული, იქ მექნება სულ 2 წელიწადში დავკარგავ $320. ხოლო თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ, როგორ ისურვებით თქვენივე ფულის ფასეულობის გაზრდას. თუ აირჩევთ ინოვაციურ ტექნოლოგიებს, რა თქმა უნდა, ეს ფასეულობა თქვენთან გაიზრდება, ხო? აქციები ძალიან მარტივი რამეა. ის, რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენა იმ ფაში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. მოგეხსენებათ, რომ 400 მილიარდად შეფასებული სატრანსპორტო სისტემები ანტონ იუნესკისთვის, ეს დღევანდელ დღეს ეს ღირებულება არის ძალიან მინიმალური. კომპანიისა, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერი, ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. ამის შემდეგ თქვენ გჩებოთ ხოლმე ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდამ. და ეს არის აქციები, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება ქონდეთ. აი ასეთი სახით ინვესტორი მილიარდელი უოტონ ბაფეტი ამბობს, რომ ამ აქციებს უნდა ფლობდეს ადამიანი მუდმივად. ასე რომ ასე, მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ტრენინგი დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გემშვიდობები, შემდეგ ოთხშაბათამდე.